Temur Jvaniyam ki jurnalistebs saarchevno programa tsarudgina prezidentobis kandidatis programashi quradgeba ganatlebis sistemis ganvitarebasa da ekonomikur sakitkhebze makhvildeba. Ეს რეალობა, რომელიც უშუალოდ უპირისპირდება საქართველოს სახელმწიფოებრიობის საფუძვლებს და ჩვენ ბუნებრივია უპირველესი ამოცანა რა ჩვენ წინაშე და ჩვენი საზოგადოების წინაშე დგას, ეს არის რა თქმა უნდა დაუპირისპირდეთ ყოველივე იმ რეალობას, რომელიც შეგვიქმნა ჩვენ აგრესორმა. ახორციელებს რა საქართველოს ტერიტორიების ანექსიას, მის ოკუპაციას და ჩვენ ამას ვერავითარ შემთხვევაში ვერ შეურიგდებით.